მოგესალმებით, მე ვარ ლალა ფაღავა. ეს მე ვარ ფერმერია, გადაცემა სოფლის მეურნეობის მნიშვნელოვანი გამოცდილებებისა და აქტუალური თემების შესახებ. დღეს განსხვავებულ ფორმატს გთავაზობთ. ამ ეპიზოდში ჩავუღრმავდებით სოფლის მეურნეობის თანამედროვე ტექნოლოგიების სამყაროს. ზუსტი ფერმერული მეურნეობებიდან დაწყებული რობოტი კომბაინებით დამთავრებული, ჩვენ გამოვიკვლევთ თუ როგორ ცვლის ეს ინოვაციები საკვები პროდუქტების მიღების გზებს. მათ შორის აქ, საქართველოში, ქვეყანაში, რომელიც ახლა ევროპის გზაზე მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე დგას. დავიწყოთ ზუსტი სოფლის მეურნეობით. ეს ტერმინი სულ რამდენიმე ათწლეულია, რაც დამკვიდრდა აგრარულ მეცნიერებაში. ის გულისხმობს ტრადიციული მიდგომების და პრაქტიკების ინტეგრირებას თანამედროვე ტექნოლოგიებთან, ინოვაციებთან, იმ მიზნით, რომ შევქმნათ ჯანსაღი, წარმატებული, მდგრადი სოფლის მეურნეობის მომავალი. ზუსტი მეურნეობა ფერმერებს საშუალებას აძლევს, გამოიყენონ წყალი, სასუქები და პესტიციდები აბსოლუტური სიზუსტით, შეამცირონ ნარჩენები და გაზარდონ მოსავლიანობა. აქ იგულისხმება მაგალითად GPS ტექნოლოგიები, რომლებიც სენსორების მეშვეობით აგროვებენ მონაცემებს ნიადაგის მდგომარეობის, მოსავლის ჯანმრთელობისა და ამინდის გავლენის შესახებ. ეს მონაცემები შემდეგ ანალიზდება და მიეწოდება პირდაპირ ფერმერს, მოსავლის უფრო ეფექტური მონიტორინგისა და მართვისთვის. საქართველოში ეს ტექნოლოგია ეტაპობრივად ითვისება, განსაკუთრებით იმ რეგიონებში, სადაც დიდი სასოფლო-სამეურნეო პროცესებია. აი, წარმოიდგინეთ ქართული ვენახი, სადაც დრონები აღმოაჩენენ დაავადების ადრეულ ნიშანს, რაც საშუალებას იძლევა დროულად ჩავერიოთ და ყურძნის უფრო ჯანსაღი მოსავალი მივიღოთ. ან წარმოიდგინეთ ბაღი, სადაც ნიადაგის ტენიანობას სენსორები ზომავენ, რაც წყლის ეფექტურად გამოყენებას უზრუნველყოფს. საბოლოოდ კი მოსავლის სტაბილურ ზრდას მინიმალური ნარჩენებით ვახერხებთ. ეს არ არის მხოლოდ პროდუქტიულობისა და ხარისხის ამაღლება. ეს არის ჩვენი ბუნებრივი რესურსებისა და დაბალანსებული ეკოსისტემის შენარჩუნება. ამ მიდგომამ აჩვენა შესანიშნავი შედეგები, მაგალითად ნიდერლანდებსა და გერმანიაში. ეს ორი ქვეყანა ზუსტი სოფლის მეურნეობის მიმართულებით ლიდერები არიან ამ ეტაპზე ბაზარზე. ისინი იყენებენ მოწინავე ტექნოლოგიებს სოფლის მეურნეობის ეფექტურობის გასაუმჯობესებლად. USAID-ის კვლევების თანახმად დადასტურებულია, რომ ზუსტი მეურნეობის პრაქტიკა 20%-ით უფრო მეტად ზრდის მოსავლიანობას და ამასთან 30%-ით ამცირებს წყლის მოხმარებას, ხოლო ორგანული პრაქტიკა აძლიერებს ნიადაგის ჯანმრთელობას და ბიომრავალფეროვნებას. ფერმერებმა, რომლებიც ამ ინოვაციურ ტექნიკას იყენებდნენ, აღნიშნეს, რომ სასუქების მოხმარება და წარმოების პროცესში სათბური გაზების, მავნე აირების გამოყოფა მნიშვნელოვნად შემცირდა, რაც ხელს უწყობს უფრო მწვანე, მდგრადი სასოფლო-სამეურნეო ლანდშაფტის შექმნას. დრონი მეფობენ და არა მეფენი. ნამდვილად არ ვიცი, ვინ თქვა ეს სიტყვები პირველად, თუმცა ფაქტია ამ სიტყვების ჭეშმარიტება სოფლის მეურნეობაშიც. ვინაიდან დრონებმა ფერმერებისთვის ზუსტი სოფლის მეურნეობა უფრო ხელმისაწვდომი გახადა. აგროსფეროში დრონები გამოიყენება სხვადასხვა ამოცანისთვის. მაგალითად, როგორიცაა მოსავლის ჯანმრთელობის მონიტორინგი, მინდვრების გამოკვლევა და პესტიციდების შესხურებაც კი. დრონები, რომლებიც აღჭურვილია სპეციალური სენსორებითა და კამერებით, ფერმერებს აწვდიან მათი მინდვრების, მეურნეობების დეტალურ საჰაერო ხედებს, რაც მათ ნათესების დაავადებებისა და მავნებლების ადრეული გამოვლენის საშუალებას აძლევს. ეს დროული ინფორმაცია კი ფერმერებს ეხმარება სწრაფად მიიღონ მაკორექტირებელი ქმედებები და უზრუნველყონ უფრო ჯანსაღი მომავალი. საქართველოში დრონების ტექნოლოგიას იკვლევენ ინოვაციური ფერმერები და სოფლის მეურნეობის სტარტაპები, განსაკუთრებით კი მეღვინეობის რეგიონებში, სადაც დრონები ვაზის ჯანმრთელობის მონიტორინგს და რთველის საუკეთესო დროის განსაზღვრას, ანუ ოპტიმიზაციას უწყობს ხელს. მაგალითად, დრონებს შეუძლიათ სწრაფად ამოიცნონ ვენახში ის ადგილები, რომლებსაც მეტი ყურადღება სჭირდებათ. იქნება ეს მავნებლების, დაავადებების თუ საკვები ნივთიერებების ნაკლებობა. ევროპაში, ესპანეთი და იტალია სასოფლო-სამეურნეო საქმიანობაში დრონების გამოყენების წინა პლანზე არიან, განსაკუთრებით ვენახებსა და ზეთის ხილის ბაღებში.
მოდით სტატისტიკით გავამყაროთ დრონების გავლენა თანამედროვე სოფლის მეურნეობაზე, რაც ფერმერობას უფრო ეფექტურს, პროდუქტიულსა და საინტერესოს ხდის. 2025 წლისთვის სასოფლო სამეურნეო დრონების გლობალური ბაზარი 5 მილიარდ 700 მილიონ დოლარს მიაღწევს, რაც 2019 წლიდან 2025 წლამდე წლიური ზრდის ტემპით 35%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. Და მაინც, რა დამსახურება აქვთ დრონებს? Дронებს შეუძლია დღეში 1000 ჰექტრამდე ფართობის დაფარვა, რაც მნიშვნელოვნად ამცირებს იმ ამოცანების დროს, როგორიცაა მოსავლის მონიტორინგი და მაგალითად შესხურება. Мультиспектრული სენსორებით აღჭურვილ დრონებს შეუძლიათ აღმოაჩინონ მცენარეთა ჯანმრთელობის პრობლემები შეუიარაღებელი თვალით შესამჩნევამდე 2 კვირით ადრე. Ფერმერებს საშუალება ეძლევათ მიიღონ დროული ზომები და პოტენციურად შეამცირონ მოსავლის დანაკარგები 40%-ამდე. Ხოლო მოსავლიანობა გაიზარდოს 20%-ით. Გვეუბნება გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია ფაოს კვლევები. Ამასთან კომპანიამ, რომელიც მსოფლიოს 4 საუკეთესო აუდიტ კორპორაციაში შედის, კვლევებით დაადგინა, რომ ფერმერებმა, რომლებიც იყენებდნენ დრონებს მოსავლის მონიტორინგისა და შესხურებისთვის, დაზოგეს 30%-ამდე ხარჯები სასუქებსა და პესტიციდებზე, რაც თავის მხრივ ხელს უწყობს ქიმიური ჩამონადენის და ნიადაგის ეროზიის შემცირებას. Ასევე დრონებს შეუძლიათ შეადგინონ მინდვრების სამგანზომილებიანი რუქები, უზრუნველყონ ღირებული მონაცემები ნიადაგის ანალიზისა და საირიგაციო სისტემების დაგეგმვისთვის, რაც ხელს უწყობს წყლის გამოყენების ეფექტურობის გაუმჯობესებას 25%-ამდე. Дронების გამოყენება ისეთი ამოცანებისთვის, როგორიცაა საჰაერო შესხურება, შეუძლია შეამციროს ხელით შრომის საჭიროება, რაც ხელს შეუწყობს კადრების დეფიციტის მოგვარებას სოფლის მეურნეობაში. Და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დრონები ფერმერებს ეხმარებიან კლიმატის ცვლილებასთან ადაპტაციაში რეალურ დროში, ამინდის პირობების, ნიადაგის ტენიანობისა და მოსავლის სიჯანსაღის შესახებ მონაცემების მიწოდებით, რაც საშუალებას აძლევს მათ უფრო მგრძნობიარე და გამძლე ფერმერული პრაქტიკა დაამკვიდრონ. Კიდევ ერთი საინტერესო ინოვაცია არის ჭკვიანი სარწყავი სისტემები. ეს სისტემები იყენებენ ეგრეთ წოდებულ ნივთების ინტერნეტს. ეს ტერმინი სხვათაშორის დამკვიდრებულია უკვე და ის გულისხმობს ტექნოლოგიას, რომლითაც ხდება მონაცემთა ანალიზის საფუძველზე მორწყვის გრაფიკის დადგენა. Სხვათაშორის ჩვენს ქვეყანაშიც უკვე მზარდია ინტერესი ჭკვიანი ირიგაციის სისტემების მიმართ და ეტაპობრივად ინერგება სხვადასხვა ინოვაციურ მეურნეობებში. Ჭკვიანი სარწყავი სისტემები მონიტორინგს უწევს ნიადაგის ტენიანობას, ამინდის პროგნოზს და მცენარეთა წყლის საჭიროებებს, აწვდის ზუსტ რაოდენობას, საჭირო დროს. Ეს არამხოლოდ ზოგავს წყალს, სიცოცხლისთვის უმნიშვნელოვანეს რესურსს, არამედ ხელს უწყობს მცენარის ჯანსაღ ზრდასაც. Საქართველოში ჭკვიანი მორწყვა სულ უფრო პოპულარული ხდება, განსაკუთრებით ისეთ რეგიონებში, როგორიცაა ქართლი, სადაც წყლის ეფექტური გამოყენება გადამწყვეტი მნიშვნელობისაა, სადაც ფერმერები ამ სისტემებს აქტიურად იყენებენ წყლის ხარჯვის შესამცირებლად და მოსავლის გასაუმჯობესებლად. ამ მოწინავე სისტემებს შეუძლიათ წყლის მოხმარება 50%-ამდე შეამცირონ ტრადიციულ მეთოდებთან შედარებით. Ჭკვიან სარწყავებს მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავთ მსოფლიო გლობალურ ბაზარზეც. Მოსალოდნელია, რომ 2026 წლისთვის მათი წილი 2 მილიარდ 85 მილიონ დოლარს მიაღწევს, რაც ხაზს უსვამს ამ სისტემების ხარჯების ეფექტურობას და გარემოს დაცვის სარგებელს. Გვეუბნება კალიფორნიის სოფლის მეურნეობის და ბუნებრივი რესურსების უნივერსიტეტი. Და გადავდივართ ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო თემაზე. Ეს არის ვერტიკალური ფერმები. Ეს არის მომავლის ტექნოლოგია, რომელიც დედამიწას შიმშილისგან იხსნის. ამჟამად მსოფლიო მოსახლეობა დაახლოებით 8 მილიარდს შეადგენს. გაეროს პროგნოზით 2050 წლისთვის ის 10 მილიარდს მიაღწევს. Მოსახლეობის ასეთი ზრდის პარალელურად კლიმატის ცვლილება იწვევს მიწის დეგრადაციას, წყლის დონის აწევას, ბუნებრივ კატასტროფებსა და გაუდაბნოებას. Ცხადია, ეს დიდ პრობლემებს შეუქმნის გლობალურ სასურსათო უსაფრთხოებას და მომავალში შიმშილის წინააღმდეგ ბრძოლა კრიტიკულ საკითხად იქცევა ყველა სახელმწიფოსთვის. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ამ პრობლემის გადასაჭრელად ტრადიციული სოფლის მეურნეობიდან
ვერტიკალურ მეურნეობაზე გადასვლა შეიძლება იყოს მთავარი გამოსავალი. ვერტიკალური ფერმები უამრავ სარგებელს გვთავაზობს და განიხილება, როგორც პერსპექტიული მიდგომა მომავალში სასურსათო უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. ჩვეულებრივი მეურნეობებისგან განსხვავებით, ვერტიკალურ მეურნეობებს არ სჭირდებათ ნიადაგი ან მზის შუქი და ცნობილია მათი მაღალი პროდუქტიულობით. ამის ინოვაციური მაგალითია Nordic Harvest-ი, სტარტაპი კოპენჰაგენის მახლობლად დანიაში. Идеის ავტორებს ბოსტნეული რამდენიმე დონეზე განთავსებულ სივრცეებში მოჰყავთ, რომლებიც LED ნათურებით ნათდება. Euronews-ის თანახმად, Nordic Harvest-ში ვერტიკალური ფერმერული პრაქტიკის მეშვეობით კვადრატულ მეტრზე შესაძლებელია 250-ჯერ მეტი პროდუქციის მოყვანა. მათი საქმიანობა წელიწადის დროებზე დამოკიდებული არ არის და წელიწადში მოსავალს დაახლოებით 15-ჯერ იღებენ. ამასთან Nordic Harvest-ი გარემოს არანაირ ზიანს არ აყენებს. მცენარეების განათებისთვის საჭირო ელექტროენერგიას ისინი ქარის გენერატორების მეშვეობით იღებენ. ვერტიკალური მეურნეობის მომხრეები ამტკიცებენ, რომ დროთა განმავლობაში პროდუქციის მოყვანა ტრადიციული მეთოდით ჩვეულ გარემოში სულ უფრო გართულდება, ხოლო ეს პრაქტიკა გარანტიას გვაძლევს. მცირე დროში ჯანსაღი პროდუქტები უფრო სწრაფად, მეტი რაოდენობით და ნაკლები დანახარჯით მივიღოთ. Сул უფრო ცხადი ხდება, რომ საკვების მოთხოვნილებებთან დაკავშირებული გამოწვევები უნდა გადაიჭრას სოფლის მეურნეობაში ჭკვიანი ტექნოლოგიებით და ტექნოლოგიების პროგრესის გზით. აღნიშნული პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთ მნიშვნელოვან გზას წარმოადგენს რობოტების გამოყენება სოფლის მეურნეობაში. რობოტები სოფლის მეურნეობაში ყველა მხრიდან აღწევენ. წარმოებლები დარწმუნებულნი არიან, რომ მათ შეუძლიათ მნიშვნელოვნად შეამცირონ ჰერბიციდების გამოყენება და სასურსათო სისტემა უფრო მდგრადი გახადონ. Сул რაღაც 10 წლის წინ ეს ფანტასტიკის სფერო იყო. Სამეურნეო სივრცეში, მაგალითად, მარცვლეულის ყანაში, შემოდის მაღალტექნოლოგიური მანქანა და ლაზერის სხივით არასასურველ მცენარეებს ანადგურებს. ზუსტად ასე დადიან ამჟამად ოჰაიოს მინდვრებში რობოტები. ნაკვეთში ასკანერებენ სარეველებს და მათზე ლაზერ სხივებს მიმართავენ. აგრორობოტების შემქმნელი სტარტაპები ხაზს უსვამენ, რომ მთავარი ეკოლოგიური უპირატესობებია, რომლის მოტანაც შეუძლიათ რობოტებს სოფლის მეურნეობაში. ეს პირველ რიგში არის ნიადაგის დეგრადაციის და ჰერბიციდების გამოყენების შემცირება. ფერმერები თანხმდებიან, რომ ჰერბიციდებისა და სხვა ქიმიური ნივთიერებების გამოყენების შემცირების თვალსაზრისით სოფლის მეურნეობა სულ უფრო მზარდი ზეწოლის ქვეშ იმყოფება. ვინაიდან გრუნტისა და ზედაპირული წყლების ნიადაგის დაბინძურება უარყოფით გავლენას ახდენს ველურ ბუნებასა და არასამიზნე მცენარეებზე. მეცნიერთა აზრით, ეჭვგარეშეა, რომ რობოტიკას გააჩნია შესაძლებლობები გადაჭრას თანამედროვე სოფლის მეურნეობის პრობლემები. თვითმართვადი ავტომატიზირებული სისტემების გაჩენა იძლევა მცირე ინტელექტუალურ მანქანებზე დაფუძნებული სასოფლო-სამეურნეო აღჭურვილობის სრულიად ახალი ასორტიმენტის განვითარების შესაძლებლობას, რომელსაც შეუძლია ჩაანაცვლოს ადამიანის ფიზიკური და დამღლელი შრომა. ასეთი სისტემების გამოყენება აღმოფხვრის მუშახელის დეფიციტს და უზრუნველყოფს სასოფლო-სამეურნეო სამუშაოების შესრულების სტაბილურობას გლობალური ეპიდემიების პერიოდშიც კი, რომლის ტიპიური მაგალითია უკანასკნელ პერიოდში სოფლიოში გავრცელებული COVID პანდემია. Да болос аუცილებლად უნდა შევეხოთ ავტომატიზირებულ სასათბურე მეურნეობებს. სასათბურე მეურნეობების განვითარება ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა ქართულ სოფლის მეურნეობაში და ზოგადად გლობალურ სოფლის მეურნეობაში მისი როლი ნამდვილად გადამწყვეტია. ამაში კიდევ უფრო მეტად დავწმუნდით, როცა გასულ წელს ზუსტად ამ დროს ჩემ შემოქმედებით ჯგუფთან ერთად ვიმოგზაურეთ ნიდერლანდების სამეფოში, კერძოდ კი სათბურების დედაქალაქში ვესტლანდიაში. ჰოლანდიელებმა მსოფლიო მოწინავე სოფლის მეურნეობა შექმნეს, გახდნენ ლიდერები სასოფლო-სამეურნეო ინოვაციების კუთხით. ნიდერლანდების აგროსაწარმოო კომპლექსი სათბურების ვრცელი მინდვრებითაა წარმოდგენილი, რომლებიც განსაკუთრებით ბევრია ჰოლანდიის სამხრეთში. მათი საერთო ფართობი 93 კვადრატულ კილომეტრს შეადგენს, რაც ბათუმის ან ქუთაისის ფართობს დაახლოებით 25 კვადრატული კილომეტრით აღემატება.
განათებული შუშის სახურავების ზღვის ქვეშ, ჰიდროპონული სისტემებისა და გეოთერმული ენერგიის დახმარებით ფერმერები მოსავალს იღებენ. ამასთან სათბურები შედარებით მცირე რესურსების გამოყენების საშუალებას იძლევა. აქ კილოგრამი პომიდრის მოყვანას 2 ლიტრზე ნაკლები წყალი სჭირდება. მაშინ როცა მსოფლიო პრაქტიკის მიხედვით 1 კილოგრამი პომიდრის მოსაყვანად დაახლოებით 44 ლიტრ წყალს იყენებენ. ჰოლანდიური კანონმდებლობით სათბურები ვალდებულები არიან სახურავების სპეციალური დაბურული ეკრანებით აღჭურონ შუქით დაბინძურების შესამცირებლად. 2000-იანი წლების დასაწყისში ჰოლანდიელებმა გადაწყვიტეს სოფლის მეურნეობის მდგრადი განვითარების ახალ ფორმაზე გადასვლა. მათ მთლიანად უარი თქვეს სათბურებში პესტიციდების გამოყენებაზე, ხოლო 2009 წლიდან ასევე ანტიბიოტიკების გამოყენებაც სოფლის მეურნეობაში 60%-ით შეამცირეს. პლანეტის მოსახლეობის ზრდის პირობების გათვალისწინებით სოფლის მეურნეობის მსგავსი ტრანსფორმაცია სოფლებში მხოლოდ დაჩქარდება. 2050 წლისთვის პლანეტაზე, როგორც აღვნიშნეთ, 10 მილიარდამდე ადამიანი იცხოვრებს. ეს მოითხოვს სოფლის მეურნეობაში მოსავლიანობის გაზრდას, ასევე ნაკლები წყლის, ენერგიისა და მიწის გამოყენებას. აქვე აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ წლიდან წლამდე საქართველოში ბიოფერმერების რაოდენობა იზრდება და ეს თავის მხრივ განპირობებულია იმით, რომ მზარდია მოთხოვნა ბიოლოგიურად და ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტზე. ბიოპესტიციდებისა და ორგანული მეთოდების გამოყენებით საქართველოს სოფლის მეურნეობას შეუძლია მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანოს მსოფლიო პრაქტიკაში, რომელიც დგას ბუნების სიყვარულსა და მდგრადობაზე. ჩვენი ფერმერების გასაძლიერებლად მნიშვნელოვანია სახელმწიფოს ხარდაჭერაც და ასევე ჩვენი მომხმარებლების მხრიდან მნიშვნელოვანია შევიძინოთ ქართული პროდუქცია. ვიმედოვნებ, საინტერესო იყო დღევანდელი გადაცემა თქვენთვის. ჩვენ ვაგრძელებთ თქვენთვის მნიშვნელოვან თემებზე მუშაობას და ერთ კვირაში ისევ შევხვდებით ერთმანეთს. მომავალ შეხვედრამდე.